გამარჯობათ მეგობრებო, მოკლედ მოვედით ეხა ძმაკაცები ინწრას ჩანჩქერის სათავესთან, ცოტა მოღრუბლულია მინდიკია, მაგრამ ჩვენ მაინც არ გვაშინებს მოღრუბლულობა და ნახოთ რა გამოგვივა. მე ამ ტრეკზე მე და ალექსი ვიყავით წინა დღეს და წინა დღეებში უფრო სწორად. მადლობა. წინა დღეებში ვიყავით და გადავწყვიტეთ ძმაკაცები შევკრებილი ვიყავით და ყველა ერთად წამოსულიყავით. დღეს კარგი დრო უნდა გავატაროთ. წყალი მოდის ამა? კი, სულ ყველგან მოდის. მე შენ მოუშ, ცოტა და მეურთი. რაღაცა ზღვის დონიდან რამდენზეა? 500 მეტრზე ვართ ეხა. ეხა 500 მეტრზე ვართ? ხო, მერე ჩავალ და მერე ისევ 500 მეტრზე აღმოჩნდები. თუ არა, ეხა 200-ზე ვარ და მერე ავდივართ 500-ზე. გოქსონა ჩამორჩა? ალექსი და მათე მაღალი სალაშქრო ჩანთა გამოიწერა მეგობრებო. ბაკურანი. ბაკურანი. ბაკურანის ჩანთა გამოიწერა, რომელშიც საკმაოდ ტევადურია და 68 კილო ჩადის. სამი ლუდი მაგ ერთდროულად. სამი ლუდი ერთდროულად. თან ისიც ლიტრიანები. ლიტრიანი, არა, 900-იანებია. 900 გრამიანები, აბა. ესეთი ლამაზი გარემოა. ვისაც გექნება დრო ხალხო. დაისვენეთ. ამოდით ინწრას ჩანჩქერზე. შესანიშნავი გარემო, შესანიშნავი ბუნება, წყალი ხო მთლად უკეთესი და ასე. აგე. სადღაც 1 კილომეტრი კი გამოვიარეთ დაახლოებით, თუ მეტი არა და ესე მივცუნცულებთ ინწრასკენ. ხალხო, ეს არის ინწრას ხეობა, ვინც არ იცით, ვინც იცით, ხო ძალიან კარგია. ინწრას ხეობა, რომელიც მიდის ინწრას ჩანჩქერამდე, ასევე მღვიმემდე და კიდე არის ინწრას კასკადური ჩანჩქერები, უფრო სწორედ ჩანჩქერული კასკადი. და ძალიან ლამაზი სანახავია რა. ეხა დავიწყეთ სიმაღლის აკრეფა. ხო და იქიდან ისლი მოდის. რა ლამაზი სანახავია ეს ინწრას ხეობა. ესე ამოვდივართ ზემოთ. ფუ. ძალიან დამცხა ხალხო. წესი და რიგი ძალიან უნდა გრილოდეს, მოღრუბლულიც არის, მაგრამ ესაა რა ქვია. ცხელა რა. მატეუს. ეს ლამაზია. ძალიან მაგარია. ჯერ ყველაფერი წინ გვაქვს. ჩეხი ტურისტი გადავარდა შარშან და გარდაიცვალა. ამიტომ არა, მაშინაც გაკეთებული იყო, უბრალოდ ის იყო, რა ქვია, აი რანაირად აქ როგორ გინდა ფეხი რო აგისრიალდეს ქვევიდან გაძვრები. ამიტომ ტროს მოკიდეთ ხელი და ისე იარეთ, ჯობია. შემოვდივართ ეხლა ხეობაში. მოკლედ, აი ეს ერთ ფეხს დაადგავ. მეც ვერ დაადგავ. ერთი ფეხი წინ, ერთი ფეხი უკან. ეს არის ხალხო კიდევ ერთხელ ინწრას ხეობა. ეხლა ჩვენ მივდივართ ინწრას ჩანჩქერისა და მღვიმისკენ. და კადრები იქნება მაგისაც უეჭველად შევსვავთ ვიდეოში. გადავწყვიტეთ ამოსვლა და სამახსოვროდ შევინახავთ ჩვენს YouTube არხზე. ჩვენ იუთუბერები არა ვართ, მაგრამ ვცდილობთ, რომ სამახსოვროდ კადრები შევინახოთ, თანაც უფასოა. დავაი ბიჭებო, ნელა. ეხლა აქ არის შესასვლელი. ძალიან მაგარი ადგილია. მათე ერთი ხელი დამიქნიე რა. ეხლა მე სველი მაქვს ფეხი და ცოტა ფრთხილად უნდა წამოვიდე. ეს არის ალბათ ნახე რა, ეგრევე ისაა რა ქვია. ციცაბო. და იმებს არენდო ხის საყრდენები დამპალია. ესაა საქართველო და განსაკუთრებით სამეგრელო. საჯობია. ულამაზესი. ეს წყალი ვაფშე არ იყო იმ დღეს მე მგონი. წავედით. ალექსიმ დაგტოვა. ალექსიმ გააგრძელა გზა. მაგარი იყო ეგ. ალე. ხო იცი რას იძახის? მე მართლა მსუხანი ვარ. ო. მე გოგა მომეციო ხელიო და შენ რა გონიაო მართლა მსუქანი ვარო მე? იძახის 90 კილოიანი კაცი. მსუქანი არა, შემატებული ბიჭი. ვა. ესე ხალხო. უკაცრიელი გარემოა. და ესა 45 გრადუსიანი აღმართი. ჰა? 45 გრადუსიანი აღმართია ხალხო. პირდაპირ წადი. ხო, ჯერ იქ მივიდეთ და მერე. ხო, აი ახლა. კამერამენი ყოველთვის მზადყოფნაშია. ბიჭო, ამებს მოეკიდე. ჩალენჯი ხარ! სამარგალო, ბიჭო. რა ლამაზია. ხალხო, შეხედეთ უბრალოდ, აი, დედას გეფიცებით, ციცაბო აღმართზე რამხელა ხეებია და ეს მილი ვინც გაიყვანა აქ, მალადეს ძმაო. წყლის მომარაგება. ფრთხილად იყავით. უაუ! კაროჩე. უ! ესაა ხალხო ინწირას ჩანჩქერი. ეს არ არის ჰოლანდია, ეს სამეგრელოა. კი ძმა. ზემოთ შეგახედებთ როგორ გამოიყურება მღვიმე. ამას მეორე მხრიდან მე მგონი შესასვლელიც აქვს. აი ესე. აი ესეთი გარემოა შიგნიდან. აი ეს უკვე იქ ღრმად არის შიგნით შეტანილი. მიყვარს ჩემი სამეგრელო. ბიჭებო, სამეგრელოს გაუმარ? ჯოს! გაუმარ? ჯოს! გაუმარ? ჯოს! ეგრე. საქართველოს მთლიანად სამეგრელოსთან ერთად. უბრალოდ ჩვენ ეხა მეგრული კუთხის წარმომადგენლები ვარ და რა თქმა უნდა ჩვენსაც ვაქებთ, მაგრამ მთლიანად საქართველოა მთავარი. ერთიანი და გამთლიანებული და სად ჩავდგი ფეხი და არ დამისვერე. ფეხი გამეყინა. არ უნდა ჩავარდნილიყავი წესით და რიგით. მაგრამ მომივიდა. არა უშავს. მოკლედ ამ ნოტაზე გემშვიდობებით დროებით და არა, არ დაგემშვიდობებით. მაინც ჩავალ განახებთ. აი ამას განახებთ, ხო? ამას შეხედეთ. იქ მღვიმეა. აქ კი ეს. გამოვედით ეხა ჩანჩქერზე. ალექსი. ყველაფერი არის ძალიან კარგად ძმაო. აბა რა, ეგრეც უნდა იყოს. ცეცხლი დაანთო გოგა აგერ შამფურებს ლისს, მათემ ხორცი დაამზადა. მაცივარში ჩავდევით ნუდები. აგერ საყინულეშია. ხო და რა მოვიტანო? ოკეი. და აი ასეთ გარემოში ყველაფერი აქ ხდება რა. აი აქ მეგობრებო. ნახეთ, აი ეს არის ჩემ ზევით ზუსტად. <laughs> ძალიან ლამაზია ხო? ეს ჩვენი კვამლი და ესენი ბიჭები. თავზე ნუ მიღებ. თავზე არ გადაუღო. რა შეთქმები გაქვს, პროსტა ეხლა არა გაქვს თორე. ო, ამ მომენტში. ამ მომენტში. იქ სახლში დავტოვე. კი. ზოგადად ქონდა კი. მე თქვენ მართლა მსუქანი და მელოტი ხო არ გონი ვარ ბიჭო, ა? ო, არა, მსუქანი არა კაცო. არა. ვემშვიდობები ჩვენ ტკბილ თბილ ადგილს. კიდე ვიხილავთ, მაგრამ აწი სხვა მარშრუტები. ეს შემდგომში ცოტა იქით. აუ, კარგი იყო ყველაფერი რა. ბიჭებმა დამტოვეს და თვითონ მიდიან წინ. ჩემ დღესასწაულები დასრულდა და ხელით მომაქვს ეხა რომ არ გამიფუჭებდეს სიოლზე, არ მინდა ვიარო. მინდა რომ ტობაზე გამოვიყენო კარგად, კარგ მდგომარეობაში რო იყოს, ტობა ვარჩხილზე ავიდე ეგრე. მოდით ნახეთ, დაისვენეთ. ჯანმრთელობისთვის სასარგებლოა. რა ვიცი, ვარჯიშია. ხმა ისე ჩამეხლიჩა, რომ აღარ შემიძლია საუბარი.